რა მოხდა, ვინ წაიღო ეს მილები წყლისთვის? ეს მილები დღევანდელმა მთავრობამ წაიღო და რის გულით წაიღო და რაზე ალბათ უდაბნოთ უნდა გადააქციონ ჩვენი 10 სოფელი, ხეობის სოფლები. ეს სარწყავი სისტემა რწყავდა 10 სოფელს. დღეს ისე გაჭირვებაში ვართ, რომ სოფელს ფული შემოსავალი არაფერი არ აქვს, ურწყავია და მოსავალი ვერ მოყავთ. როცა წყალი იყო, მოდიოდა მოსავალი და აგერ მე ნამუშავარი მაქვს მეურნეობაში და აქ მომყავდა 50 ტონებით და 30 ტონებით ბოსტნეული და ვენახი მომყავდა 200 ტონას ვაბარებდი. მე რა ვიცი, რა ხდება, არ ვიცი. სხვაგან იძახიან ავაღორძინოთ სოფლის მეურნეობა, მაგრამ ჩვენთან რა ხდება, კაცო? უდაბნო ერთი გვაქვს საქართველოში და მეორე უდაბნო აქ უნდა იყოს საგურამოს ხეობაში, კაცო? წყლის პრობლემა გვაქვს ჩვენი დღე და მოსწრება შვილო. რაც მიაქავარ ძალივა, სულ წყალზე გვაქვს პრობლემა. ყოველთვის. ვინმეს არ მიმართეთ ამ საკითხთან დაკავშირებით? რა ვიცი, შვილო მიმართებს, მაგრამ რავი, კეთდება, კვირდება და ამოგვივიდა ყელში ეს პირობაც რა. ვითომ წაიყვანენ მუშებს, კეთდება, მაგრამ წყალი მოვა, დიდი წვიმები მოვა. ღრია წყალი მოდის, გაუბედურებული წყალი მოდის. რიყია და თელი წყალი ჩადის, ნაგავი და უბედურება. ასე თქვა მსოფლიოს გამგებლობა? რა უთხარით, რომ მიქონა, სად მიგაქდა? სოფლისა ეს ქონება. სარწყავი წყალი იყო ის კიდე ამოიღეთ ტრუბები, ლატოგები. სად მიგ ჩუმათეობდა დაგიჭერს ცუღელესაო. რაღა უნდა უთხრებათ. აგერ ეხლა რასაც უყურებთ, ეს მილები იყო დარჩენილი და ეს მილებიც არ დაგვიტოვეს. აგერ ცოტა რაღაც მონაკვეთი დატოვეს, საწაიღეს არ ვიცით. არ უშვებდით ექსკავატორს სოფელი, მაგრამ მოხდა ისე, რომ მეორე დღეს გამგებელი ამოვიდა რაიონის და გვითხრა, რომ ეკონომიკის სამინისტრომ გაყიდაო აუქციონზეო და ვერავინ ვერ გადაუდგებით წინაო. ხალხიც გავჩერდით, მაგრამ ბოლოს უყველა მოვტვინეთ, რომ ბიჭო, ურწყავ მინდვრები რჩება ჩვენ. რა თქვია, ნაკვეთი თუ სარწყავი არ იქნება. იქნებ ვიღაც კეთილი ადამიანი გამომდგარიყო და ვიღაცას გეეკეთებინა, გეეშო და გაკეთებული საქმეს რო დაანგრევ, ეს ხო უბედურობაა. რა ვქნათ? ვიღა გააკეთებს ამ ამბავს. ეს ერთი წელი რატომ დატოვეს? ერთ წელი, რა ვიცი, დატოვეს, რომ სოფელმა მაიხმარეთ რაღაცაშიო რა. ეგაც ამაიღეთო და მაიხმარეთო და ეს ეგეს უბედურები ვჩებოდი და დავტოვეთ, ეგ საჩვენებლად დავტოვეთ, რომ არ ამოვიღეთ. ხელი არ დააკარა სოფელმა. რო იყოს, რომ რა მოხდება, რა ხდება, ხო იცი, მე სოფელს არ დაბრალდეს, რომ აი თქვენი ნახელავია და თქვენი ამოღებულია. გასულია სოფლებში. არის და ეს ტელეფონი ფოტოგრაფიას. მიწანდით აგებს ის ჩვენი სამსახურის უფროსი, ფოტოიმუზექონიშვილი და ოპერატორის. არ ვიცი, რა გითხრა, წარმოდგენა არ აქვს ფაქტებს. თემური გამოაღებინა თუ არ ამოღებინა, მე საერთოდ არ ვიცი. მე საერთოდ ჩადიოდი იქიდან. ზოგადად მოკლედ რო გითხრათ, ინფორმაცია ესეთი 2012-13 წელი 2014-ში ჩადებული არის ლამი მისაქციელი და თელოვანი საფის რეკონსტრუქცია. შესაბამისად მაგის დაითვლება და ისე, ანუ ჩადებულია რეალურად უნდა გახდეთ ეს მუხრანცველი 2014 წელს. 2013-2014-ია ჩადებული მაგის არხების რეკონსტრუქცია, თელოვანი საფი, ლამი მისაქციელის არხი. სახელმწიფო პროგრამაში ზის. რაც შეიძლება მილები რო იყო, მილებიდან ფიზიკურად ვერ მოხდება 10 წყლის მოწვა, თვით დინებით რო წამოვა, იმიტომ რომ არა რენტაბელურია 18 თეთრზე როცა გამოდის ხარჯი, ფიზიკურად მოსახლეობაც ვერ გადაიხო. კალკულაცია რო გავაკეთოთ მაგის ელემენტარული 1 გექტარს მიწას მოსაწყავად შეიძლება 500 ტონა წყალი. ეს რო გადავამრავლო და კალკულაცია რო გავაკეთოთ, თვითონ მოსახლეობა ვერ შეძლებს მილებით, ესე იგი მატორებთ დაკაჩებული წყალით რომ მოწყოს ტერიტორია. ამიტომ მე როგორც ვიცი, უნდა დათვალიერდეს ის ტერიტორია და ჭოპორტიდან გამომავალი არხი თუ შესაძლებელია რომ თვით დინებით აღდგეს, აუცილებლად გაკეთდება. წყალი არის იმ შემთხვევაში, როცა
წვიმს ამიამოა ჩამოვის მას შეთხოვა. ხო, მოდის მცირე რაოდენობით დაიხლა მაგ საკითხზე ვარ, უში საერთოდ დააზიანებს შიშიც წვიმა. ამ საკითხზე ვარ ეხლა მოსულები უნდა გადავეცეთ ჩვენ თავრობას და პრინციპში დავკვირდით რომ გაგეკეთება მთლიანი რეაბილიტაცია ამის.